ის, რომ მსგავსი განცხადება არ მოგვისმენია და საბოლოოდ იურიდიული ცოდნას დაუწუნეს ერთმანეთს. აი, თქვენ როგორ შეაფასებთ ახლა რა მდგომარეობაში ჩართო ამ განცხადებას ოპოზიცია? ნუ, გასაგებია, მათ შორის საბოლოო განცხადებიდანაც ვნახეთ ჩვენ, თუ რა დამოკიდებულება აქვს პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციას დემოკრატიული პროცესების მიღმა ხელისუფლების შეცვლის მცდელობებისკენ და დემოკრატიული ინსტიტუტების ბოიკოტირების მიმართ. აი ეს არის, სადაც აღმოჩნდებიან ის ადამიანები, რომლებიც არა საკუთარი ამომრჩეველს უსმენენ, არამედ უსმენენ უცხო ქვეყნის ხელმძღვანელობას. რადიკალური ოპოზიცია ბაიდენის ადმინისტრაციამ გამოიყვანა პარლამენტიდან 2024 წელს. ბაიდენის ადმინისტრაციამ დააყრევინა რადიკალურ ოპოზიციას მანდატები და დღეს იმკიან იმას, სადაც შევიდნენ იმის გამო, რომ მოусმინეს არა ქართულ ხალხს, არა უცხო ქვეყნის ხელისუფლებას. სწორედ ბაიდენის ადმინისტრაციის და ბრიუსელის დამსახურება არის, რომ დღეს ისინი არიან ქუჩის რადიკალური ოპოზიცია, რომელმაც სცადა მათ შორის ძალადობით ხელისუფლების დამხობა. მათი ლიდერები დღეს საშილს იხდიან ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდებისკენ და მათ შორის მათი ზოგიერთი მხარდამჭერი. ასე რომ არ ვიცი, ეს ალბათ არ იქნება მათთვის გაკვეთილი, მაგრამ ბევრისთვის საქართველოში უნდა იყოს გაკვეთილი, როდესაც ცდილობ, როდესაც ემორჩილები გარე ძალას და როდესაც უყურებ გარედან რას გეუბნებიან და ამის მიხედვით აწყობ შენ პოლიტიკურ დღის წესრიგს, საბოლოო ჯამში აღმოჩნდები ზუსტად ამ მდგომარეობაში, სადაც დღეს რადიკალური ოპოზიცია აღმოჩნდა. ლელოს განცხადებები ვნახეთ, იდისამით ეხლა აღმოჩნდა, რომ ლელო და არ ვიცი სხვები ერთმანეთში ამ საკითხზე კამათობენ და თავად მანდატები რო დაყარეს ბაიდენის ადმინისტრაციის მოთხოვნით და მითითებით. და დღეს შეიცვალეს აზრი, იმიტომ რომ ამერიკის ახალმა ადმინისტრაციამ სხვანაირი პოზიცია დაანახა. ეს არის მათი პოლიტიკური დღის წესრიგი იცვლება იმის ყალიბდება და იცვლება იმის მიხედვით, თუ რას ეტყვიან გარედან. ამაზე მეტი სირცხვილი რა შეიძლება იყოს, როდესაც პირდაპირ ეთერში უყურებთ ადამიანებს, ჯგუფებს, რომლებიც ჩვეულებრივად თავს სთავაზობენ სხვა ქვეყნებს, რომ იქნებიან მათი ემისრები საქართველოში და სთავაზობენ საქართველოს ლანგრად, რომ დაგვიჭირეთ მხარი, მოგვიყვანეთ ხელისუფლებაში და გავაკეთებთ იმას, რასაც დაგვაუწყებთ. თქვენ თქვით, რომ ეს არის გაკვეთილი და თქვენი გუნდი მიიჩნევს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მსგავსად, რომ ეს არის შეცდომა, რასაც არ ამბობს გვარამია. გვარამია ვერ კითხულობს ამ დოკუმენტში იმას, რომ ოპოზიციამ შეცდომა დაუშვა, როდესაც პარლამენტზე და ამ ინსტიტუციაზე უარი თქვა. ინგლისურის ცოდნის დონემდე დავიდა მათ შორის ოპოზიციაში ეს ყველაფერი. რეალურად რატომ ჯიუტვდებიან? იციან რომ შეცდომა იყო და არ აღიარებენ, თუ მართლაც არ მიაჩნიათ ეს, რომ იმიტომ რომ მათ ჯერ კიდევ აქვთ ევროკავშირის ზოგიერთი წევრი ქვეყნის თუ ბრიუსელის მხარდაჭერა ამ რადიკალიზმში. სამწუხაროდ ჩვენ ამას ვაკვირდებით ბოლო პერიოდია, მას შემდეგ რაც ამერიკაში შეიცვალა ხელისუფლება, რომ დღეს რადიკალიზმი მხარდამჭერელი არის ბრიუსელის მხრიდან, დღეს ანტიდემოკრატიული ძალები მხარდაჭერილია ბრიუსელის მხრიდან და დღეს ძალადობა მხარდაჭერილი არის ბრიუსელის მხრიდან. ასე რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა ხალხმა თავისი სიბრძნით და გამძლეობით მივიდა სწორედ ამ წერტილზე, რომ დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია, ახალმა ადმინისტრაციამ განცხადებაში რამდენჯერმე ახსენა სიტყვა სუვერენიტეტი, რომელიც ევროპელებმა დაგვავიწყდეს საქართველოსთან ურთიერთობაში, როდის გვითხრეს ბოლოს, რომ ჩვენი საერთო ღირებულება არის სუვერენიტეტის, ერთმანეთის სუვერენიტეტის პატივისცემა, აღარც გვახსოვს, ხო, როგორც წესი ამ სიტყვას მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობის წვილში იყენებენ ხოლმე და ამ მხრივ სუვერენიტეტს და არა სუვერენიტეტს გარე შიდა საქმეებში ჩავრეულობის მხრივ. ასე რომ ის რაც დავიწყებული აქვს დღეს ევროკავშირს საქართველოსთან მიმართებაში, ის ღირებულება, რასაც ქვია სუვერენიტეტი, ამერიკულმა დელეგაციამ რამდენჯერმე ხაზგასმით ახსენა, მათ შორის ახსენა როგორც საერთო ფასეულობა ორ ქვეყანას შორის. ასე რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ადმინისტრაციას აქვს სწორედ ეს პოზიცია და სამწუხაროა, რომ ბრიუსელი კვლავ არის რადიკალიზმის მხარდამჭერი და რჩება ერთადერთ მხარდამჭერად საქართველოში რადიკალიზმის. ამიტომ ჩვენც აქ მნიშვნელოვანია, რომ აქაც მივაღწიოთ ცვლილებას ბრიუსელის პოლიტიკაში. ერთ დავაზუსტებ, პოტენციალი არსებობს საქართველო ამერიკას შორის ურთიერთობებში, დეპარტამენტი ამბობს. გადატვირთვის პროცესი თქვენ ამბობთ, რომ დაწყებული არის, როგორი შეიძლება იყოს დინამიკაში გამოიხატოს, იმიტომ რომ თქვენ ხაზს უსვამთ, რომ უნდა იყოს ურთიერთპატივისცემა და ამის ნიადაგზე უნდა დაიწყოს და განახლდეს სტრატეგიული პარტნიორობა. რას ელოდებით ეხლა ამერიკისგან? ორ საკითხს გაუსვა ხაზი დელეგაციამ მის განცხადებაში. ეს არის დადასტურება საერთო ფასეულობებისა, რაზეც ჩვენ საუბრობდით ამდენი ხანი და სწორედ ამ ვიზიტმაც, შეხვედრებმაც და შეჯერებამ, ასე ვთქვათ, ღირებულებით საკითხებზე, ამით დადასტურდა ამ გადადასტურეს ამ განცხადებისთაც, რომ ჩვენ საერთო ფასეულობებს ვიზიარებთ. და მეორე, საერთო ინტერესები, იქნება ეს ეკონომიკური ინტერესები თუ სხვა სახის და ამ ინტერესებიდან ამ ინტერესების, უპირველეს ყოვლისა ერთმანეთის ინტერესების აღიარება, საერთო ინტერესების ძიება და ამ ინტერესებზე შეთანხმება. სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ, როდესაც ვამბობდით, რომ ვაცხადებდით ჩვენ მზაობას ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით, რომელიც დაფუძნებული იქნება ორივე ერის ეროვნულ ინტერესებზე და ეს განცხადება ამ დელეგაციის სწორედ ამას ადასტურებს, რომ ჩვენი მიდგომები, ჩვენი წარმოდგენა ამ ურთიერთობებთან, ორხრივ ურთიერთობებთან დაკავშირებით ამ ხრივ რეალიზდა მათ შორის ამ განცხადებიდან გამომდინარე. პრემიერის ანგარიში უნდა იყოს სავარაუდოდ 26 ივნისს საგაზაფხულო სესიის დახურვის დღეს დოკუმენტში ვრცლად არის სექტორულ მუშაობაზე, საქმიანობაზე აქცენტი გაკეთებული. გამოწვევებზე ნაკლები არის საუბარი და ოპონენტები საყვედურობენ, რომ უფრო მეტად იწონებს თავს მთავრობა პარლამენტში, ვიდრე იმაზე საუბრობს, რა პრობლემები აქვს ქვეყანას. როგორ იქნება პრემიერის ანგარიში და კითხვა-პასუხის რეჟიმიც იქნება ალბათ წარმოდგენილი, ინტერესის საგანი რა იქნება ამ შემთხვევაში თქვენი უმრავლესობის? დიახ, ბოლო პლენარულ სესიების კვირაში იქნება პრემიერის ანგარიში, სავარაუდოდ იქნება 26 ივნისს, თუმცა საბოლოო თარიღზე კიდევ შევთანხმდებით და 26 ივნისს იცით რომ იხურება საგაზაფხულო სესია. რა თქმა უნდა, მე წინ არ გავუსწრებ პრემიერ-მინისტრს ანგარიშს მიუხედავად იმისა, რომ წერილობით წარმოდგენილია, თუმცა ზეპირ გამოსვლაში ეს ყველა აქცენტს შეეხება, რაც მნიშვნელოვანი არის მთავრობის საქმიანობის წარმოსაჩენად და ასევე მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს განვითარების დღევანდელი მაჩვენებლების ყურადღების გასამახვილებლად. ამიტომ მე წინასწარ არ შევიდოდი ამ დისკუსიაში, გვექნება პლენარული სხდომა და ყველას, მათ შორის ოპოზიციასაც ექნება შესაძლებლობა კითხვის დასმით თუ გამოსვლით ჩართული იყოს ამ განხილვაში. საქართველოს 35%, 5%-დან 6% გაზარდა ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი რეგიონში არსებული სიტუაციის მიუხედავად აცხადებს, რომ ქვეყანაში ინფლაციის დონე დაბალი იქნება. აი ეს პოზიტიური შედეგებია ყველაზე მიუთითებს და რა პოლიტიკის ეს მიუთითებს, რომ ბატონი ფიშერი ცდება, როდესაც საქართველოზე საუბრობს ხოლმე და ჩამოწერილი ვყავართ ფაქტობრივად, ასე ვთქვათ, და ჩვენ განვითარების მთავარ მაგალითად გვისახავს მოლდოვას და უკრაინას, სადაც ერთშიც და მეორეშიც ვხედავთ ეკონომიკურ სტაგნაციას და კორუფციულ გამოწვევებს, ინსტიტუციურ სისუსტეს და ზოგადად პრობლემას იმ მხრივ, რომ ჩანს კიდევაც, რომ გუშინდელი განცხადებაც იყო კიდევ ერთხელ ვიცე-პრემიერის მოლდოვის, რომ ისინი გეგმა ბეთ და როგორც ჩანს უკვე გეგმაად განიხილავენ რუმინეთთან მიერთებით ევროკავშირში გაწევრიანებას და არა როგორც სუვერენულ სახელმწიფო ისე გაწევრიანებას და ვხედავთ უკრაინასთან მიმართებით ასევე მათ შორის გერმანიის კანცლერის განცხადებას, რომ სავარაუდოდ ტერიტორიული დათმობები იქნება ერთ-ერთი წინაპირობა მშვიდობის და შესაბამისად ევროკავშირში რაიმე წინსვლის. აქედან გამომდინარე, ამიტომაც გაუსვი ხაზი, რომ ჩვენ ყვავებივით დაგვჩხავიან ზოგიერთი უცხოელები და ელიან, როდის იქნება, რომ რაიმენაირად, ასე ვთქვათ, მაჩვენებლებზე, მაჩვენებელი იყოს არა ისეთი, რომელიცაც გეგმავს მთავრობა და აქ, ასე ვთქვათ, ნიშნის მოგებით გვესაუბრონ შემდეგ, რომ თითქოს არასწორი პოლიტიკა აქვს მთავრობას. ამის საპირისპიროდ, საბედნიეროდ, ყოველ ჯერზე მარცხდებიან ყველა, ვინც ყვავით დაგვჩხავის საქართველოს და ქართულ ხალხს და ელის საქართველოს წარუმატებლობას. ქვეყნის შიგნით იქნება ეს რადიკალური ოპოზიცია, თუ ქვეყნის გარედან ჩვენი ბრჭყალებში კეთილმსურველები. და ჩვენ აქედან გამომდინარე ეს ციფრებიც ადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ საქართველოს აქვს სწორი პოლიტიკა, როგორც უსაფრთხოების, ისე ეკონომიკის მიმართულებით, ვინაიდან ეკონომიკური განვითარებაც ვერ იქნებოდა, რომ არ ქონდეს ჩვენ. უსაფრთხოების ის სტანდარტი შენარჩუნებული, რაც ეკონომიკურ აქტივობას ხელს უწყობს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სწორს აკეთებს საქართველოს მთავრობა, რომ ყურს არ უგდებს იმ ცრუ მრჩევლებს, რომლებიც სწორედ აი ეს მაჩვენებლები აჩვენებს, რომ მათთვის რომ დაგვეჯერებინა, დღეს ვიქნებოდით ეკონომიკურ სტაგნაციაში, მაგრამ ჩვენ ავირჩიეთ დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება ჩვენი ხალხის ეროვნულ ინტერესებზე დაყრდნობით და არა იმაზე თუ ბრიუსელს რა ინტერესები აქვს რეგიონში თუ საქართველოში და ამითი ქართული ხალხი მხოლოდ იგებს. წავაგებდით ბრიუსელისთვის რომ მოგვესმინა, ვიგებთ, იმიტომ რომ ბრიუსელს არ ვუსმენთ. ფიშერი ახსენეთ ბატონ შალვა, თქვენ გერმანიის ელჩის ინტერვიუს ნახავთ ალბათ, სადაც ისაუბრა, რომ საქართველოს ძალაუფლებაში მყოფ პირებს არ უნდათ ევროკავშირში გაზარიანება, უბრალოდ ამას საკუთარ ხალხს ვერ ეუბნებიან და მას ჰქონდა განცხადებები ეთნიკურ ნიადაგზეც, ალბათ იცნობთ ინტერვიუს, ამიტომ პირდაპირ კითხავთ, თქვენც მოგმართათ მან. რა ახსნა გაქვთ იმ ყველაფრის, რასაც ის აკეთებს განცხადებებს? ბატონ შალვა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ოპოზიციის მხრიდან ქსენოფობიურ განცხადებებზე კრიტიკა არ მოგვისმენია, გუშინ თქვეს, რომ ამ თემაზე განცხადებების გაკეთება და პასუხი არ სურდათ. მე მგონი უკვე დიდი ხანია ნათელი იყო, რომ ბატონი პეტერი სწორედ აქ დაასრულებდა, სადაც დაასრულა, კერძოდ ქსენოფობიური განცხადების ავტორად გამოჩნდა ქსენოფობიური განცხადებებით. როდესაც ადამიანი ჯერ ფაშისტური სლოგანის წინ პოზირებს, შემდეგ ექსტრემისტებს აცხადებს ამ ქვეყნის მომავლად, შემდეგ მხარს უჭერს და აგულიანებს პროპაგანდისტებს. იქიდანვე უკვე ჩანდა, საით მიდიოდა ეს ყველაფერი, ასე რომ მივიდა თავის ლოგიკურ დასასრულამდე, რომ მან პირადად უკვე ქსენოფობიური განცხადება გააკეთა. რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, რაც ეს განცხადება აჩვენებს ბევრ რამეს და არ მინდა ბევრ წიაღსვლაში შევიდე თუ რა ღირებულებები ან ღირებულებების არ ქონა კარნახობს ადამიანს ამგვარი განცხადებების გაკეთებას, მაგრამ ერთ რამეს აჩვენებს კიდევ დამატებით, თუ რა ადვილად შეუძლიათ წაგვკიდონ ქართველები აქ, ჩვენი ქვეყანა, სხვადასხვა ერებს თუ ქვეყნებს, რა ადვილად და გულცივად შეუძლიათ აქ დაანთონ, ჩამოაგდონ შუღლი ეთნიკურ ნიადაგზე მათ შორის და დაანთონ ცეცხლი რეგიონში, რომელშიც ამგვარი ცეცხლი არაერთხელ დანთებულა და საბედნიეროდ დღეს ვაკვირდებით მათ შორის სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობიდან გამომდინარე, რომ სწორედ იმიტომ, რომ თითოეულმა ქვეყანამ საკუთარ ეროვნულ ინტერესებზე დაფუძნებით დაიწყო პოლიტიკის გატარება, სწორედ ამიტომ შესაძლებელი გახდა მშვიდობა ამ რეგიონში, მათ შორის სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. და ვხედავთ ჩვენ ეს წამოცდენა ფროიდისეული, რაც გამოუვიდა ბატონ პეტერს, აჩვენებს თუ რა უკანა აზრები აქვს ზოგიერთს რეგიონთან დაკავშირებით, როგორ გვიყურებენ საერთოდ. დღეს ახსენა სხვა ერები, მაგრამ სხვა წრეში და სხვა კონტექსტში. იქ ასევე დაკნინებით ქართველებს გვახსენებს ალბათ, რომ ეხლა ქართველობა ხომ არ გინდათო, ვიღაცას ეტყვის ალბათ. ასე რომ ეს აჩვენებს კიდევ ერთხელ თუ რა მარტივად და რა გულცივად შეუძლიათ ჩამოაგდონ შუღლი ქვეყანაში და კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რომ ჩვენ ჩვენ ინტერესებს ჩვენ თვითონ უნდა მივხედოთ. ბატონო შალვა, რამდენიმე კითხვას დავისვათ თუ შეიძლება. თქვენ ოპოზიციასთან დაკავშირებით ისაუბრეთ მანდატებზე და რამდენჯერმე თქვით, რომ ბაიდენის ადმინისტრაციამ აიძულა ოპოზიცია თუ ბაიდენის ადმინისტრაციამ განაპირობა ის, რომ ოპოზიციამ მანდატებზე უარი თქვა და ასე შემდეგ. ახლა რახან ახალ ადმინისტრაციას აქვს ახლებური მიდგომა, რა შეიძლება შეიცვალოს? შეიცვლება ის, რომ მოუწევთ 2028 წლის 28 ოქტომბერს მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში და ის მანდატს, რომელსაც მიიღებენ, ვინც მიიღებს მონაწილეობას, იმ მანდატს ცემ პატივი. იმიტომ რომ მათთვის ამოსავალი ჩვენი კონსტიტუცია კი არ არის, ამოსავალია გარედან რას ეტყვიან და დღეს ამას ეუბნებიან გარედან და ალბათ იმედია შეიცვალოს, მაგრამ ახლა ამ ეტაპზე აღმოცენულობით, როცა ახალი ადმინისტრაცია ამას ამბობს, როდესაც თქვენც ხედავთ, რომ წინა ადმინისტრაციამ რაღაცები განაპირობა. ამ ეტაპზე შეიძლება თუ არა რამე ცვლილება ვნახოთ? რა სახის ცვლილება უნდა ვნახოთ? ამ ეტაპზე შეუძლიათ იჯდნენ სახლში და იზრუნონ იფიქრონ 2028 წელზე, ხა სხვა რა უნდა ქნან. მათ ჰქონდათ შესაძლებლობა ყოფილიყვნენ. დემოკრატიული პროცესის ნაწილი, მათ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ რაც უთხრეს პრინციპში ანაბანა აუხსნეს სინამდვილეში ამ შეხვედრაზე, როგორც ჩანს, ანაბანა აუხსნეს დემოკრატიის და სამართლებრივი სახელმწიფოსი, რომ ის მანდატი, რომელსაც შენ იღებ, ეს მანდატი უნდა გამოიყენო დემოკრატიულ ინსტიტუტებში შენი ამომრჩევლის ხმის გასაჟღერებლად. და თავის დროზე ამერიკის წინა ადმინისტრაციამ მიუთითა, ბრიუსელმა მიუთითა და ამიტომ დატოვეს მანდატები. ასე რომ ეს მათი ბრალია სრულად, თავი ჩაიყენეს ამ მდგომარეობაში საკუთარი ქცევით, ეს რაც შეეხება წმინდა დემოკრატიულ პროცესებს და მეორე ამ ცეცხლს კიდე ნავთი დაასხეს იმით, რომ გადაწყვიტეს, რომ შეეძლოთ ძალადობით ხელისუფლების შეცვლა, მოაწყეს 4 ოქტომბრის დამხობის მცდელობა და ეხლა მათი ზოგიერთი ლიდერი ამ დანაშაულისთვის საშილს იხდის. ასე რომ არ ვიცი, ვინმე თუ რამე დასკვნას თუ გამოიტანს, ეს ჩვენი საზრუნავი არ არის. პირიქით, ჩვენ რასაც ვამბობდით, ზუსტად ის აცხადდა ერთი ერთში, რასაც ვეუბნებოდით, რომ ნუ უსმენთ გარეს დამკვეთებს, მოусმინეთ ქართულ ხალხს, თქვენს ამომრჩეველს. არ მოусმინეს, მიიღეს ეს შედეგი. ბატონო შალვა, ეხლა ამ შეხვედრებიდან გამომდინარე და რასაც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ ახალ ადმინისტრაციას აქვს ახალი მიდგომები და ასე შემდეგ, მათ შორის ეს ყველაფერი მოახდენს თუ არა გავლენას ქართული ოცნების პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზეც და კონკრეტულად 2028 წლის არჩევნებზე საუბრობთ ხოლმე და არ საუბრობთ და ხომ არ შეიძლება რომ ქართულმა ოცნებამ შეცვალოს გადაწყვეტილება ოპოზიციური პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით. იგივე ამ შეხვედრებზე ხო თქვენ არ გვეუბნებით იყო თუ არა უშუალოდ ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ ეს შეხვედრები მათ შორის ხომ არ იქონიებს გავლენას, რომ თქვენ გადაწყვეტილება შეცვალოთ და გამოიწვიოთ ის არჩევი ან რამე მსგავსი მოხდეს? ჩვენ არანაირი გადაწყვეტილება პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით არც არასდროს მიგვიღია და ვერც ვერასდროს მივიღებთ. ჩვენ ერთადერთი გვაქვს ჩვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული პარტიები არიან ანტიკონსტიტუციური პარტიები და ჩვენი კონსტიტუცია გვეუბნება, რომ თუ კი პარტია არის ანტიკონსტიტუციური, ის არ უნდა არსებობდეს. ამიტომ ჩვენ მივმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ განსაჯოს ჩვენი აზრი და მოსახლეობის უმეტესობის აზრი. და შეგახსენებთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართვა ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება იყო. ჩვენ 1,100,000 ადამიანმა მოგვცა მანდატი, რომ მიგვემართა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის. ასე რომ ამ საკონსტიტუციო სარჩელის უკან დგას არა ქართული ოცნების თუ პარლამენტის გარკვეული წევრები და რაოდენობა, არამედ დგას 1,100,000 ადამიანის სარჩელია ეს კონკრეტულ პარტიებთან დაკავშირებით. ასე რომ გააჩნიეთ, თუ საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა, რომ პარტია არის ანტიკონსტიტუციური, ასეთი პარტია უნდა არსებობდეს? ეს არის ვინმეს თქვენი აზრი ან ვინმეს აზრი? თუ კი ანტიკონსტიტუციურია პარტია, ჩვენივე კონსტიტუცია ამბობს, რომ მისი არსებობა კონსტიტუციის წინააღმდეგი იქნება. ასე რომ ნახოთ სასამართლო ამ მხრივ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. კიდევ ერთხელ ჩვენ ამ მიზანშეწონილობიდან გამომდინარე გეუბნებით. პოლიტიკურად მიზანშეუწონელი არის, რომ ანტიკონსტიტუციური პარტია არსებობდეს. როგორც მიზანშეუწონელია, რომ ფაშისტური პარტია, ხო მიზანშეუწონელია ფაშისტური პარტია არსებობდეს, ან რა ვიცი რაღაც სხვა ისეთი ძალადობრივი პარტიები თუ სხვანაირი პარტია არსებობდეს. კონსტიტუციას თუ ეწინააღმდეგება, ეს კონსტიტუციურად სწორედ ეს არის მიზანშეუწონელი, რომ ასეთი პარტია არსებობდეს. თქვენ ახლა როდესაც საუბრობთ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია არ იწონებს იმ ნაბიჯს, რაც ოპოზიციამ გადადგა თავის დროზე და მანდატი დათმო, ხო? ეხლა თქვენ არ გაინტერესებთ მაგალითად როგორ შეაფასებთ ბაიდენის ადმინისტრაცია ტრამპის. ბოდიში, როგორ შეაფასებს ახალი ადმინისტრაცია იმას, თუ საქართველოში ოპოზიციური პარტიები აიკრძალება? ანუ ეს არ გაინტერესებთ? შეიძლება ამასაც კრიტიკა მოყვეს მათი მხრიდან. ანუ უყურეთ, ჩვენ ხო იგივე ხელისუფლება ვართ, იგივე პოზიცია გვაქვს, რაც გვქონდა 2024 წელს, როდესაც იყო ამერიკის წინა ადმინისტრაცია. პოზიცია დღეს შეიცვალა ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია და შეიცვალა ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციაც. ჩვენ იქ ვართ, სადაც ვართ. ვინც პოზიცია შეიცვალა, სავარაუდოდ მან გაანალიზა, რომ წინა ადმინისტრაციის პოზიცია იყო არასწორი, უსამართლო და ამიტომაც არის ახლა სხვანაირი პოზიცია. შესაბამისად, ჩვენ იმ პოზიციაზე რაც გვქონდა, ეს მხოლოდ ადასტურებს ჩვენი პოზიციის სისწორეს. რაც შეეხება მოწონება, არ მოწონება, რა ვიცი, ჩვენი კონსტიტუცია ვისაც მოსწონს, ყველას მოეწონება, რომ ანტიკონსტიტუციური პარტია არ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ამას ამბობს კონსტიტუცია. თუ ვინმეს არ მოეწონება ეს, მაშინ გამოდის, რომ ჩვენი კონსტიტუცია არ მოსწონს და. ვისაც ჩვენი კონსტიტუცია არ მოსწონს, მას ესე იგი ქართული ხალხი არ მოსწონს, არ ვიცი. კიდევ ერთ კითხვას დავისვამთ ბატონო შალვა, საქმე ეხება ფასების გაძვირებას, კონკრეტულ პროდუქტებზე გაძვირდა ფასები არა და ჩვენ გვქონდა მოლოდინი, რომ შემცირდებოდა, მაგალითად ხილი, ყურძენი, მინერალური წყალი, ხორცის პროდუქტებზეც კი გაძვირდა წინა დღისთან შედარებით. ამ მომენტმა იმუშავა, პლუს რაღაც ეკონომიკური სერიოზული გლობალური მიღწევები გვაქვს ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით, ამიტომ კიდევ პროდუქტებზე ფასები იზრდება. პირიქით, მაგ სტატისტიკაში რომელიცაც გამოქვეყნდა, წერია, რომ სურსათზე ფასები შემცირდა. არ ვიცი როგორ გაიზარდა, როდესაც შემცირდა. სურსათზე ფასები შემცირდა. ცალკეული, რა ვიცი, პროდუქტზე შეიძლება იყოს ზოგან მატება, ზოგან კლება, თუმცა რაც შეეხება საერთო რაც შეეხება საერთო სტატისტიკას სურსათთან დაკავშირებით, ფასები შემცირდა. ესეც კარგია, მათ შორის, რომ ჩვენ ვხედავთ, ეს ტენდენცია არის ბოლო ორი თუ სამი თვის, რომ სურსათზე ფასები მთლიანობაში იკლებს, რაღაც პროდუქტზე შეიძლება მოიმატოს სეზონურობიდან გამომდინარე და ასე შემდეგ, მაგრამ სურსათზე იკლებს. კარგია, მათ შორის ამაში ჩვენ ვხედავთ საქართველოს მთავრობის და პარლამენტის მუშაობის შედეგსაც. ბატონო შალვა, ერთსაც გკითხავთ თუ შეიძლება. მოკლედ, კორუფციასთან ბრძოლაზე ქართული ოცნება ძალიან ბევრს საუბრობს, მაგრამ გამოქვეყნდა კვლევა, რომელშიც დაახლოებით 33-მდე ქართული ოცნების წარმომადგენლის კორუფციულ სქემებზე არის საუბარი. მხოლოდ 6 თვეში ელიტური კორუფციის 33 ახალი სავარაუდო შემთხვევა დაფიქსირდაო და მათ შორისო არისო ლევან ჟორჟულიანის დაუსაბუთებელი ქონება, ვიკტორ ჯაფარიძიშვილის. ვისი კვლევა არის თქვით და მანდ მორჩევით ვერ ყველაფერს. შეღავათიანი. ვისი კვლევა არის, მაქედან დაიწყეთ. აი თქვენ თვითონაც გეცინებთ, რატო გეცინებათ? რატო გეცინებათ? რატო გეცინებათ? ესე ეკა გიგაურის განცხადება. აი ხო თქვენც გეცინებათ. ხო თქვენც გეცინებათ. რაზე? წარმოვიდგინე რასაც კეთებთ, მე თვითონ. არა, თქვენ თვითონ გაგეცინებთ. გამჭვირვალობა ხომ არ არის და ხო და გამარჯობა, როგორ შეიძლება მითხრა? ხო და აი ხა ეკა გიგაურის განცხადებებს ხო ხედავ, თქვენ თვითონაც გეცინებათ უკვე, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც არის უცხოეთის დაკვეთის შემსრულებელი და რა ქვია, ესტონეთში რეგისტრირებული NGO მიხედოს ესტონეთის ხელისუფლებას. ამას ურჩევდი რა. ესტონური NGO არის, შეისწავლოს ესტონეთის ხელისუფლების კორუფცია იქნება ეს თუ გამჭვირვალობა თუ ასე შემდეგ. ნუ სისულელეა, სისულელეა, სისულელე. კიდევ ერთხელ, კიდევ ერთხელ. ასევე ქართული ოცნების დეპუტატები, რომლებიც გავიგეთ, უყურეთ ეკა გიგაურს და გამჭვირვალობის აი ამ ხალხს, ამაში ფულს იღებენ, ამაში ისინი იღებენ ფულს. ესე კორუფცია სწორედ ეს არის, თუ გაინტერესებთ, ეს არის სწორედ კორუფცია, რომ არიან ადამიანები, რომლებმაც შავი ფულით და ეს ხალხი ატრიალებს შავ ფულს, ამიტომ რეგისტრირდებიან სხვაგან, რომ იქ მიიღონ ფული, არ დაადეკლარირონ საქართველოში, დაუმალონ ბიუჯეტს და ფული აიღონ იმისთვის, რომ ის ქვეყანა, რომლის მოქალაქეობის პასპორტი მათ ჯიბეში უდევთ, იმ ქვეყნის დისკრედიტაცია მოახდინონ. ამიტომ სწორედ ეს არის კორუფცია. სინამდვილეში კორუფციაში არის ჩაფლული მთლიანად ეს ორგანიზაცია, მათ შორის ეს არა მხოლოდ არის მათ შორის ტრანსნაციონალური კორუფცია, იმიტომ რომ უცხო ქვეყნების პოლიტიკური ინტერესების განხორციელებას ემსახურებიან. ბატონო შალვა, იცით რა მაინტერესებს? აი, მაგალითად ზარქვა, სანიკიძე და ტალახაძე, როდესაც იყვნენო მოგზაურობაში, ეს ყველაფერი დეკლარაციაში არ შეიტანეს. კანონი, რომელიც ვანო ჩვანკიშვილისთვის მიიღესო თამბაქოს აქციზთან დაკავშირებით. ეს კიდე ერთხელ, სანამ, უყურეთ, მანამ სანამ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს კვლევა, ეს ადამიანები კორუფციაში არ არიან? მანამ სანამ საერთაშორისო გამჭვირვალება რა დეკლარაციებზე საუბრობს საერთაშორისო გამჭვირვალება, რომელიც მალავს თავის შემოსავლებს. მალავენ. უმალავენ არა მხოლოდ საზოგადოებას, თქვენ გიმალავენ რაში იღებენ ფულს უცხოეთიდან, არამედ დიდი ალბათობით უმალავენ სახელმწიფოსაც გადასახადების სახით. სწორედ ეს არის სავარაუდო სქემა, როდესაც ესტონეთში რეგისტრირდებიან რომელიღაცა ხუხულაში ორგანიზაციები ფიქტიური რეგისტრაციით იმისთვის, რომ ფული გაათეთრონ, არ გადაიხადონ გადასახადებები საქართველოში, სავარაუდოდ ამ სქემებში არიან, ასე რომ ვინ საუბრობს იმაზე დეკლარაციებზე და გამჭვირვალებებზე და კორუფციაზე, საუბრობს ორგანიზაცია, რომელიც მალავს თავის ფინანსებს. საზოგადოების და სახელმწიფოს წინაშე. ბოლო კითხვა მე ბატონო შალვა, ეს ეხება მაინინგს, მაინინგთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ. ლევან ხაბეიშვილმა გამოაქვეყნა განცხადება, პოსტი დაწერა, რომელიც ამბობს, რომ ვიქტორ ჯაფარიძის წინააღმდეგ იყო მიმართული მაინინგთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება, თუ ეს ასე არ არის, კითხეთ თავად ვიქტორ ჯაფარიძესო და ამბობს ლევან ხაბეიშვილი, რომ ვიქტორ ჯაფარიძე გამოიმუშავებს კრიპტოს სვანეთში უფასო დენით. გაქვთ თუ არა რაიმე ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით, რა შეგიძლიათ გვითხრათ? მე შემიძლია გითხრათ, რომ ლევან ხაბეიშვილი არის სისხლის სამართლის დამნაშავე, რომელიც იხდის სასჯელს და უმჯობესია მან ეს დრო გამოიყენოს რესოციალიზაციისთვის, იმისთვის, რომ თავისი დანაშაულებრივი ზრახვები გადაიაზროს და საზოგადოებას, როცა მოიხდის სასჯელს, დაუბრუნდეს გამოსწორებულ ადამიანად და არა დამნაშავედ. მე არ მგონია ზოგადად, რომ სისხლის სამართლის დამნაშავეების ასე ვთქვათ, მცდელობებს, რომ თავი აქტუალური დატოვონ, ყურადღება უნდა მივაქციოთ. ეს მათ შორის საზოგადოების პასუხიც უნდა იყოს, როდესაც ასეთი განსაკუთრებით ასე დანაშაულს ეხება საქმე, როდესაც შენ სახელმწიფოს წინაშე ჩადიან დანაშაულს, ვფიქრობ, რომ საზოგადოების პასუხიც უნდა იყოს იგნორირება იმ წამოძახილებისა, რომელიც პენიტენციური სისტემიდან გააჩნია მას, მიხეილ სააკაშვილის თუ სხვა დამნაშავეებს, რომლებიც იქ უნდა ისხდნენ და რომ არა არსებული, რა ვიცი, დღევანდელი სოცმედია საშუალებები იქნებოდნენ პენიტენციურ დაწესებულებაში დაკავებული იმით, რომ გაიაზრონ თუ რა დააშავეს საკუთარი ქვეყნის წინაშე. ლევან ხაბეიშვილზე არ მიკითხავს. აბა, ვიქტორ სანიკიძე კი არა და ვიქტორ ჯაფარიძე, გაქვთ თუ არა რაიმე ინფორმაცია, ან არის თუ არა რაიმე კავშირში ამ მაინინგთან ვიქტორ ჯაფარიძე, რომლისაც აკავშირებს სვანეთთან. უკვე კიდე ერთხელ. და ის გამოიმუშავებდა თუ არა კრიპტოს სვანეთში? უყურეთ მთელი არსი, ამიტომ ვამბობ, უყურეთ, ხა დამნაშავეს რა აქვს დასაკარგი, ხო? როგორ ვის განცხადება, იმიტომ მის განცხადება მეორე განცხადებაც მქონდა. გეტყვით. ეს უყურეთ დამნაშავის, აი დამნაშავე ხაბეიშვილი ზის ეხა ციხეში და ცდილობს, რომ თავის თავი აქტუალურ რაღაც უნდა თქვას და ჩვენ ისინი უნდა განვიხილოთ და ამით უნდა ისა ეს ხო ეს თქვა, მერე წეღან ვნახე თქვა რომ რა ქვია პრემიერ-მინისტრს რო გადააყენებენო და ვიღაცა უნდა დანიშნონ. ამ ყველაფერს ისვრის, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ აქ ერთი ორდინალური დამნაშავის მცდელობებზე რომ თავი აქტუალური დატოვეს პოლიტიკაში, ამას უნდა ავუყვეთ. საერთოდ ყურადღება არ უნდა მივაქციოთ ამის თქმა. უყურეთ, საერთოდ ამის უყურეთ, საერთოდ უკვე ამ საკითხში შესვლაც კი არის უკვე ლევან ხაბეიშვილის დღის წესრიგით მოძრაობა და რატო უნდა შევიდეთ ადამიანის დღის წესრიგში, რომელიც არის დამნაშავე, რომელსაც სახელმწიფოს წინაშე აქვს ჩართული. ნამდვილად თავს ვარიდებ ლევან ხაბეიშვილის დღის წესრიგით გერმანიაზე კითხავთ, რომელიც რწმუნებათა სიგელს არ აძლევს საქართველოს ელჩს. ეს ადამიანი უკვე თანამდებობაზეა, გერმანიაში არის, საკუთარ უფლებამოსილებას ასრულებს. საგარეო უწყება ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება გერმანიის მხრიდან არის გაუგებარი. როგორი არის დიპლომატიაში, როდესაც არ აძლევენ ელჩს რწმუნებათა სიგელს, ეს არ ვიცი, სხვა ქვეყნების შემთხვევაში, როდესაც მისცეს და ეს არის გერმანიის გადაწყვეტილება, რომელსაც ასე საჯაროდ არ განმარტავენ, რომ საქართველოსთან აქვთ რაღაც პრობლემა და ამიტომ არის ეს ნაბირობებული. მე ვფიქრობ მთლიანად ეს ყველაფერი დაკავშირებულია პეტერ ფიშერთან, მანამ სანამ ის აქ არის, არც რწმუნებათა სიგელის გადაცემა იქნება და ვერგვერცაც არ ჩაასწორებენ. ეს არის მთლიანად პეტერ ფიშერის ფაქტორი, რომელსაც აქვს პირადი ზიზღი საქართველოს ხელისუფლების მიმართ, აქვს პირადულში არის გადასული მთელი მისი დამოკიდებულება, რაც აქვს, ესე ვთქვათ, ქართველი ხალხის მიმართ. ამიტომ ჩემი აზრით მას პირობა აქვს წაყენებული, რომ სანამ ის აქ არის და არ დატოვებს საქართველოს, არანაირი ცდილობა არ იყოს და შევხედავთ ჩვენ, აი წავა საქართველოდან და მერე ვნახოთ უცებ ვებგვერდის შემთხვევით ხომ არ შესწორდება და ხომ არ ჩაიწერება სიმართლე და არა ტყუილი დეзинფორმაციაზე საუბრობს ესა პეტერ ფიშერი, დეзинფორმაცია ცოდებაო და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდი ავრცელებს პირდაპირ დეзинფორმაციას. დეзинფორმაციის წყარო დღეს არის გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდი საქართველოსთან დაკავშირებით. რა მეტი რაღა უნდა ვისაუბროთ და კიდე ერთხელ მე სულად დარწმუნებული ვარ, ეს არის პეტერ ფიშერის ფაქტორი. თავადაც თქვა, რა ვიცი, აი ვითვლით დღეებს, დაგტოვებს და ვნახოთ მერე როგორ იქნება. 4 ოქტომბრის საქმეზე დაკავებულები არიან 12 პირი და აქედან 7-მა დანაშაული აღიარა და საპროცესო გაფორმების შეთანხმებით ბრალდების მხარეს მიმართა. თქვენთვის რას ადასტურებთ ეს? უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია, რომ ამ მოძალადეებმა საკუთარი დანაშაული აღიარეს და ცდილობდნენ ბევრი დაკნინებას ამ ძალადობის, ხან ღობის საქმეო, ხან იმის საქმე, ხან ამის საქმეო. მოძალადეებმა თავად თქვეს და აღიარეს, რომ ჩაიდინეს ძალადობა და მეორე, რაც მნიშვნელოვანია, ასევე მათ აღიარეს, რომ მათი მიზანი იყო პრეზიდენტის სასახლის დაკავება, ხელში ჩაგდება. ეს არის, რაც მათ აღიარეს. და აქედან გამომდინარეც უნდა ბევრი რაღაცა დავასკვნათ და ახლა ხელახლა უნდა მივმართოთ კვლავ ბრიუსელს, მათ ელჩებს აქ, რას აპირებენ? აპირებენ ეხლა დაგმონ თუ არა, თუ ესეც უნდა გაიყვანონ მორიგ შეხლა შემოხლაში, რომელიც შემთხვევაში ქუჩაში მოხდა 4 ოქტომბერს. როდესაც უკვე ჩვენ სახეზე გვაქვს პირდაპირ აღიარება მოძალადეების მხრიდან, რომ მათ ჩაიდინეს ძალადობა და პირდაპირ აღიარება, რომ მათი მიზანი იყო პრეზიდენტის სასახლის ხელში ჩაგდება. და აქედან გამოვიტანოთ ჩვენი დასკვნები. და მეორე ითქვა კიდევაც, რომ სახელმწიფო ბრალის სიმძიმიდან გამომდინარე შეხედავს და თუ სადაც იქნება სინანული აღიარება, იქ ადეკვატურ გადაწყვეტილებებს მიიღებს. ეს შეიძლება იყოს საპროცესო შეთანხმება პირობითი მსჯავრით, შეიძლება იყოს რეალური მსჯავრით, ეს დამოკიდებული არის როგორც ყოველთვის ბრალის სიმძიმეზე. ამ კონკრეტულ შემთხვევაში პროკურატურა მიდის საპროცესო შეთანხმებაზე, რომლითაც მოძალადეები ერთის მხრივ თავის ძალადობას აღიარებენ და პრეზიდენტის სასახლის ხელში ჩაგდების მიზანს და მეორეს მხრივ პროკურატურა რეალური მსჯავრით და პირობითი მსჯავრით სთავაზობს საპროცესო შეთანხმებას. და ეს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მათ შორის ამ ადამიანებს იქნება თუ სხვა, აი სად მიიყვანეს ღაბეიშვილის და მსგავსმა პოლიტიკოსებმა, რომლებმაც ადამიანები წაიყვანეს დანაშაულზე, სად მიიყვანა ბრიუსელმა ეს ადამიანები, რომლებმაც ეს ხალხი წაიყვანა დანაშაულზე და არასდროს არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენს, რომ ევროკომისიამ მხარდაჭერა გამოუცხადა 4 ოქტომბრის ძალადობას. წინსწრებით ევროკომისიის განცხადებით, რომელიც ეხებოდა, რომ მხარს უჭერენ ამ თავყრილობას, რომელიც წინასწარ დაანონსებული იყო, რომ იქნებოდა ძალადობრივი და პროცესში, როდესაც ევროპარლამენტარები, მოლდოვის პრეზიდენტი, სხვები პირდაპირ, აი როცა ეს მოძალადეები პრეზიდენტის სასახლის ხელში ჩაგდების მიზნით ძალადობდნენ, მაია სანდუ ამბობდა, რომ მიდით ბიჭებო, თქვენ იცით, სხვა მხარში გიდგავართ. მოლდოვის პრეზიდენტმა თქვა ეს. რასა იუკნევიჩიანემ თქვა ეს და კიდე რამდენიმე პოლიტიკოსმა, ევროპელმა თუ არაევროპელმა თქვა ეს. აი ეს არის, ეს უნდა გავიაზროთ კიდევ ერთხელ, რომ მოძალადეები ეს ხალხი ძალადობაზე და პრეზიდენტის სასახლის ხელში ჩაგდების განზრახვის აღსრულებაზე წაიყვანეს გარედან წაქეზებით და მხარდაჭერით. ბატონო შალვა, რამდენიმე კითხვა მექნება. პირველი მინდა გკითხოთ, ამ წუთებში მიმდინარეობს სწორედ შეხვედრა ირაკლი კობახიძესა და დიუშების სინდრომის მქონე ბავშვების მშობლებს შორის. უკვე რამდენიმე ათეული დღეა ეს ადამიანები დგანან კანცელარიასთან, მათ შორის ღამეებს ათენებენ იმისთვის, რომ ისინი შეხვედროდნენ მათ შორის პრემიერ-მინისტრს. რადგან ეს შეხვედრა ოფიციალურად შედგა, მიმდინარეობს ამ წუთებში? თქვენი მხრიდან რა მოლოდინები არსებობს, სახელმწიფოს მხრიდან რა უნდა გაკეთდეს, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე ათეული დღეა დგანან ეს მშობლები და ითხოვენ წამალს ბავშვებისთვის. ჩვენი მიდგომა კვლავ იგივე არის, სახელმწიფოს საქართველოს სახელმწიფოს ზოგადად ჯანდაცვის მიმართულებით, სწორედ ქართულმა ოცნებამ აიყვანა სტანდარტი უფასო ჯანდაცვის სტანდარტზე, როდესაც მოსახლეობას აქვს სრულად შესაძლებლობა, რომ ძირითადი მისი სამედიცინო საჭიროებები სახელმწიფოს ხარჯით და დაფინანსებით დაიკმაყოფილოს. მეორეს მხრივ, იშვიათ დაავადებებზე საქართველოს სახელმწიფოს აქვს სპეციალური პროგრამა 25, აი ასეთი ტიპის 25 სხვადასხვა სახის იშვიათ დაავადების დაფინანსება ხდება და მიდგომა კვლავ ისეთია, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, სადაც არის რეალური ხელშესახები, შედეგები, იქნება ეს სხვადასხვა სამედიცინო პრეპარატების გამოყენება თუ ასე შემდეგ, სახელმწიფო რეალური შედეგები ამ საკითხთან დაკავშირებით სახელმწიფო მზად არის განიხილოს და მიიღოს გადაწყვეტილებები. ამაზე იყო მთელი ეს პერიოდი მსჯელობა და ჯანდაცვის სამინისტრო სწორედ ამ საკითხით არის დაკავებული, რომ შეხედოს რა არის ასე ვთქვათ, გაბუქებული მცდელობა, რომ გააბუქონ შესაძლებლობები გარკვეული მედიკამენტების და არაერთი მაგალითი იქნა მოყვანილი პრეპარატებისა, რომელსაც მოყვა ლეტალური შემთხვევები, პრეპარატებისა, რომელსაც კვლევებიც დადასტურდა, რომ არანაირ შედეგს არ იძლევა, კლინიკური კვლევებით დადასტურებული არის ეს ყველაფერი და ამის მიხედვით სწორედ პროფესიონალებზე და სამედიცინო, ასე ვთქვათ, სფეროს წარმომადგენლების დასკვნების საფუძველზე მიიღებს სახელმწიფო გადაწყვეტილება ამ საკითხზე იქნება თუ სხვა საკითხებზე. მინდა გკითხოთ ოპოზიციის ერთ ნაწილში დაპირისპირება. ხო, რაც შეეხება პრემიერის შეხვედრას, ესეც ადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ პრემიერი მთლიანად მთავრობა ამ საკითხით დაინტერესებული არის და არავინ არავის არ უდგას ჯინში. მთავარი არის ერთი რამე. მათი შვილებისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი სახელმწიფოსთვის იყოს მიღებული ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც სასარგებლო არის მათი შვილებისთვის და არა პირიქით. კი ბატონო, ოპოზიციის ერთ ნაწილში დაპირისპირებაზე მინდა გკითხოთ, ბოლო რამდენიმე დღეა ჩვენ ვხედავთ ურთიერთბრალდებების სერიას ნიკა მელიასა და მიხეილ სააკაშვილს შორის, არაერთი წერილი გამოქვეყნდა მათი მხრიდან და ამის ფონზე თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ამბები ედის ახლა ოპოზიციურ ალიანსს, თქვენი შეხედულება რა არის და ჯერ ერთი მხრივ თავად ეს განცხადებები და წერილები თქვენი მხრიდან როგორ ფასდება და მეორე მხრივ რა მომოდინები არსებობს? რა გითხრათ, ეხა ეს პირველად რო ხდებოდეს ამ ქვეყანაში, რაღაც კიდე ვიფიქრებდით, მაგრამ ეს ხო სულ მუდმივი პროცესი არის, ესე იგი ერთად შეყრის, გაყრის და ამ შეყრას და გაყრას ვაკვირდებით უკვე რამდენი წელია. ასე რომ ამის უკვე აღარც ვეღარ გაგვიგია რა არის გულწრფელი, რა არის ნათამაშევი, რა არის, ასე ვთქვათ, გარედან გეგმა, რა არის სპონტანური შიგნიდან. ზოგადად ეს არის ბედი ყველა ადამიანის, რომელიც მიდის საკუთარი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ, ყველა პოლიტიკოსის, რომელიც მიდის საკუთარი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ, რომ შემდეგ აი ესეთ ამ რადიკალიზმს, რომელსაც თესავენ, მერე ეს რადიკალიზმი საბოლოო ჯამში თავად მათ ჭამთ, ასე ვთქვათ, და მათივე პრობლემა ხდება. ასე რომ, რა ვიცი, ისემ ცუქნიათ დაუჭირათ ერთმანეთი. და ბოლო კითხვა ჩემგან BBC-ს სარჩელთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, რამდენიმე კვირის წინ თქვენ გვითხარით, რომ მეორედ მიიღეთ უარი BBC-ს მხრიდან და აპირებდით მესამეჯერ ისევ BBC-ში გაგეგზავნათ სარჩელის. შემთხვევით მესამე პასუხი ხო არ მიგიღიათ BBC-ს მხრიდან და თუ არ მიგიღიათ, რა მოლოდინი? პასუხი მესამე გადავაგზავნით, ასე ვთქვათ, ჩვენ ძალიან სკრუპულოზულად მივყვებით ამ საკითხს და რა თქმა უნდა შევაბრუნეთ კვლავ და საჩივარი. დიდი შრომა მიდის, რა თქმა უნდა, ამ საკითხზე იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი სარჩელები იყოს სათანადო ხარისხის და დასაბუთებული, რაც არის კიდევაც და მინდა რომ აქედანვე დაგარწმუნოთ. ვერ ვიცი, ჯერ პასუხი არ მიგვიღია, ვნახოთ რა იქნება პასუხი. მე მინდა გკითხოთ სასაბუთო სისტემის ხარისხით, საქართველო მსოფლიოში 33 პოზიციაზეა და ევროპის საუკეთესო 20-ში მე-15 ადგილს იკავებს. რომელი უკაცრავად? სასამართლო სისტემის ხარისხით საქართველო მსოფლიოში 33 ადგილზე, ევროპაში მე-15 ადგილზე და ჩემი სისკვითის კანონთავრობის ყურეთის 26 საგარეშის ფარგლებში საქართველოა გამოქვეყნებული. როგორ ფასდება თქვენი მხრივ? რა ვიცი, მე ამ შეფასების გარდა ყველაზე კაი შეფასება, რაც ასევე მეტყველებს, არის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები. მე ეჭვი მეპარება და სხვათა შორის შეიძლება დავინტერესდე, ეჭვი მეპარება, რომ არსებობს კიდე რომელიმე სახელმწიფო, სადაც სასამართლო გადაწყვეტილებები, შიდა სასამართლო გადაწყვეტილებები, რომელიც იყო საყოველთაო თავდასხმის ობიექტი, შემდეგ მას სტრასბურგში გაემარჯვა და ასეთი მაღალი სტატისტიკა იყოს, რომ როგორც საქართველოში გვაქვს, რომ ფაქტობრივად კი არა, ყველა სასამართლო გადაწყვეტილება, ყველა საქმე, რომელზეც იყო თავდასხმა შიგნიდან რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, ევროკავშირის მხრიდან, ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაციის მხრიდან, ამ კომისიის თუ იმ კომისიის მხრიდან, ყველას თავდასხმის ობიექტი იყო და ყველგან მოვიგეთ. საქართველომ და მისმა მართლმსაჯულებამ ყველგან გაიმარჯვა. მე არ მეგულება დედამიწის ზურგზე კიდე სხვა ასეთი ქვეყანა, რომლიშიც საქმე ასეთ დიდ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, რეესტრში არის აყვანილი, არის ფაქტობრივად ყველა თეთრი ფუმფულა ხალხის კრიტიკის ობიექტი და საბოლოო ჯამში ყველა ეს თეთრი ფუმფულა და ხალხი და ქვეყნები მარცხდებიან სტრასბურგის სასამართლოში. უბრალოდ არავის არ უნდა შემდეგ, რომ ის ტალახი, რომელიც მათ რომელსაც ისინი იღებენ იმ განაჩენით, რომელიც გამოაქვს ხოლმე სტრასბურგის სასამართლოს, რომ აჩვენონ, რომ მათი თეთრი და ფუმფულა, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ ლიბერალური შეფუთვა არის ახლა უკვე შელახული და მათი რეპუტაციაც შელახული. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ, როდესაც ბრიუსელი გაგაკრიტიკებს სააკაშვილის საქმეზე, მელიას საქმეზე, გვარამიას საქმეზე, რუსთავი 2-ის საქმეზე, ახალ აი საქმეზე და ყველა ამ საქმე გაკრიტიკებს თან როგორ? გეუბნება, რომ ეს იყო კორუფცია, ეს იყო წინასწარ დაწერილი გადაწყვეტილება, აქ იყო ჩარევა, ზეწოლა, აი ამ სიტყვებით, ამ ასეთი უკიდეგანო კრიტიკით თავს გესხმის და ბოლოს ყოველ ამ გადაწყვეტილებაზე სააკაშვილზეც, მელიაზეც, გვარამიაზეც, ახალაიაზეც, რუსთავი 2-ზეც, აი აღარ ყოფნის უკვე თითები ჩამოსათვლელად რამდენია ასეთი გადაწყვეტილება, ყველგან მარცხდები ბრიუსელი, ყველა შენი არგუმენტი განულებულია შენ სტრასბურგის მხრიდან და შემდეგ იმალები ბავშვივით, რომელსაც არ უნდა აღიაროს, რომ რაღაცა დააშავა და ემალები რეალობას, რომ თითქოს შენ არ იყავი გუშინ, რომ ქვეყანა წლების განმავლობაში, რუსთავი 2-ის საქმე ამის კარგი მაგალითი არის, წლები 9 წელი თუ რაღაც გაგრძელდა თუ არ ვცდები, წლების განმავლობაში ქვეყანას თავსულაფი დაასხეს, გაგვასწორეს, ხალხად არ ჩაგთვალეს, ჩვენი სასამართლოს გადაუარეს, აი ყველაფერი რაც შეიძლება ეკადრათ, იკადრეს, დამარცხდნენ და ვითომც არაფერი გამოვლენ ისე კიდე დაგვიწყებენ საუბარს როგორ უნდა იყოს მოწყობილი სასამართლო, პარლამენტმა ასე აირჩიოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლე თუ ისე აირჩიოს, რა ვიცი, რაიმე სხვა თანამდებობის პირი. ასე რომ ეს მხოლოდ ერთი რამის დასტურია, რომ ჩვენ სწორ გზაზე ვართ, ქართული ხალხის სიბრძნე სწორედ ეს არის, კარგად ხედავს ამ ყველაფერს და ამიტომაც არის, რომ ყოველ ჯერზე ქართული ოცნება იმარჯვებს და მარცხდებიან ისინი, რომლებიც ფიქრობენ, რომ ევროპის დროშას აგვიფრიალებენ თვალწინ და ამითი დააბრმავებენ ჩვენს გონებას და ვერ დავინახავთ ამ ევროპის დროშის უკან თუ რაოდენი ბოროტებაა ხანდახან საქართველოს წინააღმდეგ. მადლობა.